ინდონეზიაში მიწის ძვრის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი 105-მდე გაიზარდა. დსთ-ს უცხოეთის ახალი ამბებით განვიხილეთ. ინდონეზიაში მიწისძვრის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი 105-მდე გაიზარდა. სხვადასხვა სიმძიმის დაზიანება მიიღო 236-მა ადამიანმა. სტიქით დაზარალებულ არქიპელაგს დახმარება უკვე შესთავაზეს მეზობელმა სახელმწიფოებმა, მათ შორის მალაიზიამ, ავსტრალიამ და სინგაპურმა. კუნძულ ბალიზე ევაკუირებული ტურისტების ნაწილი კი უკან ბრუნდება. 6.9 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგები კუნძულ ლომბოკოს ჩრდილოეთით 5 აგვისტოს ადგილობრივი დროით 19:48-ზე დაფიქსირდა. სტიქიამ კუნძულის ჩრდილოეთით მასშტაბური ნგრევა გამოიწვია. განადგურებულია 13,000-მდე საცხოვრებელი სახლი, დაზიანებულია ელექტროგადამცემი ხაზები. ირანის პრეზიდენტი ჰასან როუჰანი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ირანისთვის ეკონომიკური სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით აცხადებს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ფსიქოლოგიური ომი წამოიწყო. ინფორმაციას BBC ავრცელებს. როუჰანის განცხადებით, ამერიკის შეერთებული შტატების ეს გადაწყვეტილება ირანელებს შორის შუღლის ჩამოგდებას ისახავდა მიზნად. ამერიკის შეერთებული შტატების სანქციებმა სხვადასხვა სექტორი მოიცვა, სადამ შელოს ზომების საბოლოო მიზანი კი ირანის მიერ ნავთობით ვაჭრობაზე დარტყმა. 6 აგვისტოს ცნობილი გახდა, რომ ევროკავშირი ირანთან მიმართებით ამერიკის შეერთებული შტატების სანქციების დაბლოკვასა და ირანში ევროპული კომპანიების ინტერესების დაცვას აპირებს. ევროპელ ლიდერებს მიაჩნიათ, რომ ირანთან ბირთვული შეთანხმება ძალაში უნდა დარჩეს. გერმანიაში ქალაქ ფრაიბურგის სასამართლომ ქალს, რომელმაც შვილი ინტერნეტის შავ ბაზარზე პედოფილებს მიყიდა 12 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა. ინფორმაცია სამის შესახებ BBC ავრცელებს. სასამართლომ 12 წლით თავისუფლების აღკვეთა ბიჭის მამობლუსაც მიუსაჯა. ბერნი ტაჰა და კრისტიან ლაისი ეროვნებით გერმანელები არიან, რომლებიც ქალაქ შტაუფენში ცხოვრობენ. წყვილი და კიდევ 6 ადამიანი გასული წლის შემოდგომაზე დააკავეს. დიდი ბრიტანეთი რუსეთისგან იმ ორი ადამიანის ექსტრადიციის მოთხოვნას აპირებს, რომლებიც სოლსბერსა და ემსბერიში ნოვიჩოკით ადამიანების მოწამვლაში არიან ეჭვმიტანილები. ინფორმაციას გარდიანი ავრცელებს. ექსტრადიციის შესახებ გადაწყვეტილება დიდმა ბრიტანეთმა მას შემდეგ მიიღო, რაც ფართომასშტაბიანი გამოძიება ჩაატარა, რომელშიც ასობით ადამიანი მონაწილეობდა. გამოცემა წერს, რომ გამოძიებით მოიპოვეს საკმარისი მტკიცებულებები იმისთვის, რომ რუსეთს ორი ადამიანის ექსტრადიციის მოთხოვნა წაუყენონ. Информации по инциденту в Солсбери. კალიფორნიაში ტყის ხანძრის შედეგად ასობით კვადრატული მეტრი ფართობი განადგურდა. ხელისუფლების განცხადებით ეს ყველაზე მასშტაბური ხანძარი იყო კალიფორნიის შტატის ისტორიაში. კალიფორნიის ჩრდილოეთით ხანძარი 27 ივლისს გაჩნდა. ხანძრის შედეგად დაახლოებით 1500 შენობა განადგურდა. შტატის გუბერნატორის განცხადებით ხანძრის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა. თუმცა ადამიანი კვლავ დაკარგულად მიიჩნევა. ევაკუაციის თაობაზე ბრძანება 37,000 ადამიანმა მიიღო.